კი, ასე გამოდის. მე მინდა სცენაზე მომდევნო ვარსკვლავური წყვილი მოვიწვიო. მომდევნო ვარსკვლავურ წყვილს მოვიწოდეთ. შეგახსენებთ რომ ტელემაყურებელო, მხოლოდ და მხოლოდ 7 წყვილი დარჩა. მათ თქვენი SMS-ები და დარბაზო, მათ თქვენი მხარდაჭერა სჭირდებათ. ხურვალე, ხურვალე აპლოდისმენტები თითოეულ მათგანს. რადი ციტელაძე და ანი ჯაჯანიძე სცენაზე. მე დამჭერ შეთავაზდილება რომ რატის ქონდა რაღაც დისკომფორტი და არ იყო ბოლომდე გახსნილი. Cuando todo Santa Claus. წყინვალეთ შეასრული შეყვარებული ჩეგევარას როლი. იდეალურად არ შეიძლება რაღაცას გააკეთო, რაღაც ადამიანი თვითონ არ არის იდეალური. ასე რომ არანაირი არაფრის გაკეთება იდეალურად არ შეიძლება. თვითონ ადამიანი უნდა იყოს ჯერ იდეალური, შემდეგ მე არანაირად არ არის იდეალური. არა, სხვა მართლა ვერ ვიტყვი, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა. ბილეთ გავიგვიძე, შევედი Facebook-ზე, ნახე შეტყობინება, რომ 153 სკოლის ბავშვებს უნდათ რომ ნახო, არის სტარტება, მხიარული სტარტები და ეს ბოლო თვეებში პირველი შემთხვევაა, რომ მე რაღაც შეკრებაზე მივდივარ. ძალიან ბედნიერი ვარ და მეც მაინტერესებს რა ხდება და მაინტერესებს რატომ ჩემი ნახო. ეს ადამიანის გადაღებული ფილმი, რომელიც ყველაზე ახალგაზრდა რეჟისორია ჰოლივუდში იყო ყოველ შემთხვევაში და ანუ კინემატოგრაფიაში შეიტანა სხვა ახალი სტილი, რომელიც ნუ დღემდე არის. ამიტომ ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ამ ფილმზე მიწევს ცეკვა. ნუ გოგონასაც უკვე გავარ, ნუ გოგოს წინ თამაშობს. ორი წამის წინ გავგავს, ახლა იწახი არ გავ. პატარა მიქსი იქნება, ცოტა შერეული იქნება, ორი ცეკვის ნაზავი იქნება და ნუ ალბათ რატი უნდა იყოს რატი და თუ რატი იქნება რატი ხასიათი ზუსტად ეგეთივე იქნება, როგორც საჭირო, იმიტომ რომ მე და გმირს ძალიან პროდიუსერთა გვაქვს. რატი წითელაძე და ანი ჯაჯანიძე, ფილმი თავზე ხელაღებულები. Soy un hombre muy honrado que me gusta lo mejor. A mujeres no me falta ni el dinero ni el amor. Jineteando en mi caballo por la sierra yo me voy. Las estrellas y la luna ya me dicen dónde voy. Ay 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 amor, ay mi morena de mi corazón. Me gusta tocar guitarra, me gusta cantar el son. Mariachi me acompaña cuando canto mi canción. Me gusta tomar mis copas, aguardiente es lo mejor. También el tequila blanco con su sal le da sabor. Ay, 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 mi amor. Ay, mi morena de mi corazón. Me gusta tocar guitarra, me gusta cantar el son. El mariachi me acompaña cuando canto mi canción. Me gusta tomar mis copas, aguardiente es lo mejor. También el tequila blanco con su sal le da sabor. Ay, mi morena de mi corazón.
Antonio que Thelma da Chavi. Antonio. Ia Harulava. Ese que bolo Choreografებმა გადაწყვიტეს, რომ ბოლო ორი ცეკვა რატი გახადონ, ხან კუბელი, ხან მეკის ესპანელი, არა და იაპონელი უფრო კარგი იყავი გეფიცები რა, მაგრამ ნუ რას იზავ. იცი, ნუ ეხა მოგიხდა ელმარიაჩის როლი, ძალიან მოგიხდა, არის შენში ეს სექსუალური მუხტი, რომელიც მოგწონს ჩვენ ქალებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Da qolaze kargi ra aris itsi ro ik ro ambobs filmshi ro upro advilio iaragi sasqle tsxeli gamokra titi gamokra vidre gitaraze istalo dakrao da ekha mitkhari karate upro advilia tu tsekva ha mokred ramina gitkha rati ai ro ragatsa damaklda isev damaklda da ganebi am latinoamerikeli sheqvarebuli katsebis ro tamashi ra ragatsa svakeni ragatsa damaklda ეს ეს როლე და ეს იქნება აღარ დააკლებს ხო მეს როლე მე ძალიან არ მომწონს როცა უნდა ვთქვა შენიშნა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავექცევით. ამ წყვილის ყველაზე მეტად რაც მომწონდა ყოველთვის და კომპლიმენტს ვამბობდი ზუსტად ის დამაკლდა დღეს. ეს არ იყო წყვილის ცეკვა. ცეკვავდა გოგო ცალკე, შენ ცეკვავდი ცალკე სამწუხაროდ. ამ დროს ხარ ძალიან კარგი წყვილი, ძალიან უხდებით ერთმანეთს და ის ჰარმონია, რომელიც თქვენ გქონდათ ერთმანეთთან და მუსიკასთან შეფარდებაში დღეს აბსოლუტურად იყო დარღვეული და ეს მე ძალიან მომხვდა თვალში. სამწუხაროდ. დიდი მადლობა თეა. ჟმარინა პერიცელ. მე უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით, რომ ისედაც რატი შენ ხარ აი რაღაცა მაჩოს ტიპის. და ამის უტრირება აღარ ღირს. ბევრად უფრო კარგია, როდესაც ხარ რომანტიული და ბევრად უფრო კარგად წარმოაჩენ თქვენ თავს, როდესაც აი ძალიან ისეთები ხართ, რომანტიულები. მაგ და რაღაცა ცოტა ორთაბრძოლას გავდა ეს ცეკვა და არა ცეკვას. ეს შენ ვალსზე გადადით, ვალსზე გადადით. მე მგონი ეს ვენტურა უნდა აგერჩია ჯიმგე. აბარას ვიცით. სერა ანიზე რო არ თქვა რაღაცა საოცარი როგორია და მოცეკვავებ ისეთ დაიწყო რომ აფთოვანებული ვარ რატი ეს იყო ჩაჩაჩა ოღონდ თუ არ ვწთები არ ვიცით მე თავში ეს მაინტერესებდა რას ცეკვავდი იმიტომ რომ შენგან მიჩვეულები ვართ ყველა რომ ზუსტად აკეთებ იმ ნაბიჯებს რომელიც იმ ცეკვაში არის ეს ეხა მცდელობა იყო რაღაცა ჩაჩაჩის ცეკვის მე სამბაზე გადახვედი მე პასადობზე მაგრამ ის ნაბიჯები არ იყო მე იყო ჩაჩა როგორც იცეკვებდა ანტონიო ბანდერასი ნუ არ ვიცი ანტონიოზე კარგად არის ცეკვა ჩემმა რატი მას ლაპარაკო ეს რატი ანი რო არ მეთქვა არ ვიქნებოდი მართალი ისე ხასიათით ძალიან ემოციური იყო საინტერესო იყო და ქორეოგრაფებმაც ესე შეეცადნენ რომ ძალიან კარგი იყო მადლობა მადლობა ჟიურის და კეტრინი და ანტონიო გავაცილეთ TBC ბანკის ოთახში. TBC ბანკის ოთახში აღარ არის სუპერმენი, მაგრამ TBC ბანკი 20 წელი თქვენს გვერდით. დღეს კინოტურია 1995 წელს რობერტ როდრიგესმა ამ ეკრანიზაციით ჰოლივუდი ნამდვილად დაალაპარაკა. თანაც თავისი გმირებით ანტონიო ბანდერასი, სელმა ჰაიეკი და დესპერადო. რატი? ანტონიო მუჩაჩო. კი ბასა. რა? როგორ ხარ, როგორ მითხარი, დაშვები. კარგი იყო სენაზე. ანტონიო. ანუ აუცილებლად გავითვალისწინებ თქვენ და ვარ ჩემს დაკვირთურში. შენიშნებს. მადლობა ამ შენიშნებისთვის. ძალიან გვეხმარებიან. შურის. წერიცი რა დააკლდა იაფარულავა შენგან? არ ვიცი, ვკითხო. უღრმესი მადლობა ჟიურის, რატის, ძალიან იშრომა ამ ცეკვისთვის. და მაყურებელს, რომელიც ასე ბალალში ყოფს, გვამხნევებს და კი, ესე ტაში იყო, გრიალებდა დარბაზი. უღრმესი მადლობა. ანუ წინაზე ვერ თქვი, ბატონი გივი არის ძალიან კარგად და ასე ბოდი მადლობა ვერ მოუხადე ბატონი გივის, რადგან სულ გამოდიოდი და სულ ამბობდა და აღფრთოვანებული იყო ჩემი და სულ მამხნევებდა ხოლმე. ბატონო გივი, უღრმესი მადლობა. და იმედია ბატონ გივის მოეწონა, არ ვიცი. კარგი, ხავარია ჟიურის თუ მოეწონა, ნახოთ რას ფიქრობს ჟიური, გთხოვთ. დიაფაროლავა. 9.
Тея Гобеджишвили. Шведи. Марина Беридзе. Рва. Коте Пурцеладзе. Шведи. Мы говорим, что на туре бизнеса ганшовит, про дабали шефасеба и вот дресс. Нет, ковид кен мивекане бит, не медиа. Ну дресс то гада водит, а вот это бит, про агат, так про даби хвет, а тару идти. Вот я просто говорю, это ты мечтаешь, ты сро, про это все ги мечт мой тхома, что я сганда, а вот сребят мечт свет себе говорю, это. Албат шеечу я могу рабель, что я ганра агат про. Зруманис нуве ги треби. Упро сет аркстак аркцак обста. Арвид, чили бы гаутфред иметь. Ну, мег макопили варчманица, кит наход, чем так что гадаюдит, мовин дом твало наирет. Иметь гаутфред базе мем горняк харик. Усауберги дорт холдава. Мадрота, да купромет мотхов назе. Албат, чем так из Уильямза, ты бат коментанчеса подрат, кто ут?